საღამოშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე ბატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. 20 ივნისის აქციის მონაწილეებს ცეცხლსასროლი იარაღიდან ესროლეს სკანდალური დოკუმენტი მთავარმა არხმა მოიპოვა. რამდენიმე წუთში საქმე, რომელსაც გავრილოვის ღამე სრულიად ახალგაზრდობაში გადაყავს. 20 წლის კადეტი არასრულწლოვან გოგონა საედეონა და სადარბაზოში მისი გაუპატიურება სცადა. 9 საათზე მსხვერპლი თავად მოგიყვებათ, როგორი დაუცველია ადამიანი დღეს ჩვენს ქვეყანაში. არავინ ციხეში ევროპული საქართველოს ბიძინა ივანიშვილს და მის გუნდს ხელშეუხებლობის გარანტიას აძლევს. რამდენიმე წუთში ინიციატივა, რომელსაც დიდი ვნებათა ხელვა მოჰყვა. ანგარიშწორება პედაგოგზე, მასწავლებელი, რომელმაც ნაადრევი ქორწინება გააპროტესტა სოფლის ცენტრში, სახალხო განკითხვისა და მუხარის მსხვერპლი გახდა. დეტალები მთავარში რამდენიმე წუთში. მთავარმა არხმა მოიპოვა სკანდალური დოკუმენტი, რომლითაც მტკიცდება, რომ 20 ივნისის სისხლიან ღამეს მშვიდობიანი მომიტინგეების წინააღმდეგ არა მხოლოდ რეზინის ტყვიები გამოუყენებიათ. გავრილოვის ღამეს დაშავებული ცოტნეაშვილის სამედიცინო დასკვნაში წერია, რომ მას ცეცხლსასროლი იარაღით მიყენებული ჭრილობა ჰქონდა. ამტოლ ჰოსპიტალის გაცემული ეს დოკუმენტი საქმეში დევს, თუმცა კლინიკას დამატებითი განმარტებების გაკეთება არ სურს, ისევე როგორც რენტგენის სურათზე, რომელშიც აშკარად ჩანს ხელში ჩარჩენილი რკინის ნაწილაკები, რომლებიც რეზინის ტყვიებთან ერთად ამოიღეს. და ამით მტკიცებულებები არ ამოიწურება. არსებობს ვიდეო კადრები, რომლებშიც ჩანს ცოტნეაშვილის დაჭრის მომენტი. ადვოკატს ჯერ არ სურს საჯაროდ მინიშნება მსროლელზე, მაგრამ ფაქტია, რომ ვიდეო მასალაში ძალოვანი უწყებების ორი მაღალჩინოსანი ჩანს, რომლებიც გასტროლის მომენტში ადგილზე იმყოფებოდნენ. თავად მძიმედ დაჭრილი აქციის მონაწილე კი ამჟამად დაპატიმრებულია. მას სასამართლო არ ათავისუფლებს, პროკურატურა კი დაზარალებული სტატუსს არ ანიჭებს. ჩვენმა ჟურნალისტმა ნათია ტრაპაიძემ მოიპოვა სკანდალური დოკუმენტი და ახლა ის მთავარ ეთერს უერთდება. ნათია, როგორ ცვლის საქმის მიმდინარეობას ის ფაქტი, რომელიც ფორმაშია აღწერილი, ანუ ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენება 20 ივნისის ღამეს. დოკუმენტი, რომელიც მთავარმა არხმა მოიპოვა, წესით რადიკალურად ცვლის 20-21 ივნისის ღამესთან დაკავშირებულ გამოძიებას, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს დოკუმენტი არის საზოგადოებისთვის სიახლე, თუმცა გამოძიებამ ამ დოკუმენტის შესახებ გაცილებით ადრე იცოდა, მაგრამ რეაგირება დღემდე არ მომხდარა. ამ დოკუმენტზე კი, რომელიც ჩვენ მოვიპოვეთ, თქვენც აღნიშნეთ, რომ თეთრით შავზე წერია, რომ ერთ კონკრეტულ მომიტინგეს, ამ შემთხვევაში საუბარია ცოტნეაშვილზე, დაზიანებები მიყენებული აქვს სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღიდან. იურისტები ამბობენ, რომ ამ ფაქტთან დაკავშირებით უნდა დაიწყოს უფრო კვალიფიციური გამოძიება და ეს იქნება საკმაოდ დიდი სკანდალი, თუ დადასტურდება, რომ რომელიმე პოლიციელმა თუნდაც თვითნებურად მომიტინგის წინააღმდეგ გამოიყენა ცეცხლსასროლი იარაღი. ამით დადასტურდება ერთი, რომ პოლიციამ გადაამეტა უფლებამოსილებას, რაზეც ისედაც საუბრობენ იურისტები, მაგრამ ყველაზე მთავარი დადასტურდება, რომ პოლიციელები კონკრეტული მოქალაქეების სიცოცხლეს უქმნიდნენ საფრთხეს. 20 ივნისის ღამეს ოკუპაციის გასაპროტესტებლად პარლამენტთან მისულ მოქალაქეებს სავარაუდოდ ცეცხლსასროლი იარაღიდანაც ესროლეს. ამის შესახებ სკანდალური ჩანაწერი მიტინგის ერთ-ერთი მონაწილის ჯანმრთელობის ცნობაშია. ამტელ ჰოსპიტალის გაცემულ ფორმაში თეთრით შავზე წერია, რომ ცოტნეაშვილს კლინიკაში შეყვანის დროს ცეცხლსასროლი ჭრილობები ჰქონდა. ცეცხლსასროლი ჭრილობები მარჯვენა წვივის არეში, დიდი წვივის უკანა არტერიის კუნთის ტოტის, კანჭის ნერვის და კუნთების დაზიანებით. წვივის რბილ ქსოვილებში ჩარჩენილი უცხო სხეულები. უცხო სხეულის ნაწილაკები, რომელიც ცოტნეაშვილის სხეულიდან ამოიღეს, კარგად ჩანს რენტგენის ფოტოებში. სამედიცინო შემოწმების დოკუმენტიდან დგინდება, რომ რკინის ნაწილაკების გარდა ცოტნეაშვილის წვივიდან რეზინის ტყვიებიც ამოიღეს. რეზინის ტყვია არ შედის ორგანიზმში. და როდესაც რენტგენი გადაუღეს, გამოჩნდა რკინის პატარა ტყვიები, რომელიც იქნა ამოღებული. ჩვენ მოვთხოვეთ ექიმს, რომ ეს რკინის პატარა შარიკები, ტყვიები ჩვენთვის გადმოიცა, მაგრამ მან ესეთი რაღაცა გაგვიცხადა, რომ უკვე ეს ამოღებულია და წაიღო შესაბამისმა ორგანომ. პაციენტის სამედიცინო დოკუმენტაცია ამ დრომდე ინახება ამტელ ჰოსპიტალში, თუმცა მკურნალი ექიმის გარეშე საავადმყოფოში ინფორმაციის გაცემა არ ისურვეს.
დასვენების დღე ხალხშეკითხვიანი მოგზავნეთ ცენტრალურის მხრიდან და იქ იქნება ისტორია, ნახავთ ამ ბიოქირურგიაში იყო პაციენტი და ისტორიაში ნახავთ. საავადმყოფოდან გაწერის შემდეგ მალევე ცოტნიაშვილი, რომელიც წესით დაზარალებულად უნდა ეცნოთ, ბრალდებული გახდა. გამოძიება მას ორგანიზებულ ძალადობაში მონაწილეობას ედავება. ადვოკატი ფიქრობს, რომ ამ ფორმით პროკურატურა იმ ადამიანების ბრალეულობის დაფარვას ცდილობს, ვინც მშვიდობიანი მოქალაქის მიმართ ცეცხლსასროლი იარაღი გამოიყენა. ეს ტყვე არსად არ იყო გამოყენებული და ელემენტარული იმაზეც საუბარი არ იყო, რომ რომელიმე პოლიციელს ჰქონდა თუ არა ამის უფლება, მაგრამ მე პირდაპირ ვიძახი, რომ არ არის გამორიცხული 100-დან 100% დარწმუნებული ვარ, რომ ეს იყო კერძო იარაღი. ანუ არასამსახურეობრივი ვინ ესროლა მომიტინგეს ცეცხლსასროლი იარაღიდან. ამ შეკითხვაზე პირდაპირ პასუხს ბრალდებულ ცოტნიაშვილის ადვოკატი ჯერ ერიდება, თუმცა გვაჩვენა ვიდეო კადრები, სადაც ცოტნიაშვილის დაჭრის ფაქტია ასახული. ადვოკატი ვარაუდობს, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფს ამ დაპირისპირებისას ახლო მანძილიდან ესროლეს. აი ეს ატყვია, ფარი გაიხსნა, ისინი და გამოვიდნენ და აიმათ ესროდნენ და აი გოგოა კიდე სადღაც უარსდები და იმას ესროლეს პირდაპირ. რამდენიმე წამიან მასალაში ორი სამოქალაქო ფორმაში ჩაცმული მაღალჩინოსანი ჩანს. ერთ-ერთი სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსი ანზორ ჩუბინიძეა. ამ მასალაზე დაყრდნობით ადვოკატი ამბობს, რომ ცოტნიაშვილი ამ პირებთან კონტაქტისას დაიჭრა. ვეძებ იმ ადამიანს, ვინც იძახს, რომ დაზარალებული ვარ ამ საქმესთან დაკავშირებით, ზუსტად იმ ადამიანმა, ვისაც მომიყვანებენ სასამართლოში, მოწმის სახით, რომელიც იტყვის, რომ აი ამ პიროვნებამ რაღაც დამიშავა და ზუსტად ის არის, ვინც დააზიანა ჩემი დაცვის პიროვნება. ამ სამი მონაკვეთიდან მოხდა გასროლა. ანზორ ჩუბინიძე კი 20-21 ივნისის ღამეს ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენების ფაქტს კატეგორიულად უარყოფს. 20 ივნისის ღამეს თქვენ ცეცხლსასროლი იარაღი გქონდათ? არაბათ. სოლიარაღიდან ავის არ მიუღია რამდენადაც. სამედიცინო დასკვნაშიც უწერია, რომ მისი დაზიანებები ცეცხლსასროლი იარაღიდან არის. არ მქონია ცეცხლსასროლი იარაღი, არც ჩვენთან ამხობებს, არ მქონია არც ცეცხლსასროლი და არც სხვა სახის იარაღი. ბექა ბასილაია 20 ივნისის ღამეს თავადაც რუსთაველის გამზირზე იყო. ის ამბობს, რომ მშვიდობიანი მოქალაქეების წინააღმდეგ პოლიციამ ძალას გადაამეტა. ადვოკატი ბასილაია ამბობს, რომ გამოძიება ცოტნიაშვილის საქმით უნდა დაინტერესდეს, რადგან თუ დადასტურდება, რომ რომელიმე პოლიციელმა ცეცხლსასროლი იარაღი გამოიყენა, მაშინ დამტკიცდება, რომ სამართალდამცავებმა საერთაშორისო კონვენციებიც დაარღვიეს. სახელმწიფოს მხრიდან უკვე ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენება ეს ნიშნავს ადამიანის სიცოცხლის ხელყოფას. წერტილი. აქ ვერანაირი განსაკუთრებული პირობები ვერ იქნება წარმოდგენილი სახელმწიფოს მხრიდან, რაც გაამართლებდა ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენებას მშვიდობიანი ან თუნდაც უკვე აგრესიულ ფორმაში გადაზრდილი მიტინგის დასაშლად. მე არ ვეთანხმები, რომ ეს იყო აგრესიული მიტინგი, ეს იყო მშვიდობიანი მიტინგი და აგრესია წამოვიდა სახელმწიფოს მხრიდან, მაგრამ მათ ლოგიკასაც კი რომ მივიღოთ, რასაც გახარია ამბობს, ხო? ეს თვალთმაქცი გახარია, რომ იცით რა, პოლიციელებზე იყო შტურმი და ამიტომ გამოვიყენებთ გაფრთხილების გარეშე პოლიციის სპეციალური საშუალებები. ამ ვითარებაშიც კი ცეცხლსასროლი იარაღის გამოყენება ეს არის ადამიანის სიცოცხლის უფლების პირდაპირი ხელყოფა. ცოტნიაშვილი დაზიანებული ფეხით მეოთხე თვეა პატიმრობაშია. ადვოკატი ამბობს, რომ მტკიცებულებების არ ქონის მიუხედავად სასამართლო მისი თუნდაც გირაოს საანსოდ გათავისუფლებაზე უარს ამბობს. შინაგან საქმეთა სამინისტრო კიდევ ერთ სკანდალს შეეხება. ზედაპირზე ამოტივტივდა გატაცების და ადამიანის წამების კიდევ ერთი საქმე, რომლის მთავარი ფიგურანტებიც პოლიციელები არიან. ამჯერად საქმე ეხება რუს ჰაკერს, რომელიც პუტინის რეჟიმს საქართველოში გამოექცა. მას ლტოლვილი სტატუსში სუსის მაღალჩინოსნების სახელით დიდი ფული მოსთხოვეს, როდესაც ფული გადაიხადა და სტატუსი ვერ მიიღო, თანხის უკან დაბრუნება მოითხოვა და სწორედ ამ დროს გაიტაცეს. რუსი ჰაკერის მტკიცებით ის 4 პოლიციელმა ქარელში ერთ-ერთ ბნელს სარდაფში აწამა. ახლა საქმის დეტალებზე თამთა დოლენჯაშვილი ისაუბრეს, რომელმაც მოიძია პოლიციელები, რომლებიც საქმეში ფიგურირებენ და ახლა ის მთავარ სტუდიასთან გამოდის კავშირზე თამთა გისმენთ. დიკო და პაატა, ჩვენ ქარელში ვიპოვეთ ის გამომძიებელი, რომელსაც ადანაშაულებენ ადამიანის გატაცებაში და რომლის წინააღმდეგაც არსებობს კონკრეტული ჩვენებები. ის ჩვენს კითხვებს გაექცა, საქმის ფიგურანტები ყვებიან, რომ მას სწორედ ქარელის პოლიციის გამომძიებელს ფარველობს საკუთარი შვილი, რომელიც სწორედ სამხარეო პროკურატურაში პროკურორად მუშაობს.
დოკუმენტებში თქვენი სახელი და გვარი ფიგურირებს საქმის მასალებს. არაფერი სუმბაევი არ ვიცი, ვერაფერ კომენტარს ვერ მოგცემთ. გამოიკითხეთ სუმბაევის საქმეზე, ბატონ გიორგი. დავამთავრე მე. გამოძიებას მიეცით ჩვენება. სუმბაევის საქმეზე გამოძიებას მიეცით თუ არა ჩვენ? რასთან დაკავშირებით წარმოდგენა არ მაქვს, რას მეუბნები. ეს მამაკაცი, რომელსაც არაფერი ახსოვს, ქარელის პოლიციის გამომძიებელი გივი გოდერძიშვილი მეცახელად კაცინაა. მას ჩვენ ქარელის პოლიციაში სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს მივაგენით. მთავარი არხის ინფორმაციით, გოდერძიშვილი გახმაურებული კრიმინალური ისტორიის ფიგურანტია. მან ცნობილი რუსი ჰაკერის გატაცებაში $2000 აიღო. საქმის მასალებით ამდენივე გადაუხადეს კიდევ 4 მოქმედ პოლიციელს, რომლებმაც გატაცების ოპერაცია შეასრულეს. არაფერი არ მაქვს თქვენთან სასაუბრო, არაფერი. გამოკითხვაზე იყავით? ანუ არავის გამოუკითხე ხართ და ამ დრომდე აგრძელებთ უფლება მოვალეობის შესრულებას. თქვენი შვილის პროკურატურა. ბატონო, აქედან წამდავდით ახლა. მეც ნერვები მაქვს და ზედმეტ ვლაპარაკობ. უაზრობას ვლაპარაკობ მეთქი, რაღაც სისულელე. კითხვებს ვამ ბატონო და უაზრობა რატოა? მაქვს ინფორმაცია და მოვედი გადასამოწმებლად, რომ დაგისვათ კითხვები. ბატონ გივი, ჩამოდით რა დაბლა, რომ დაგელაპარაკოთ? არ შეიძლება მაღლა რა. მიუხედავად იმისა, რომ გივი გოდერძიშვილი გამტაცებლად საქმის რამდენიმე ფიგურანტმა დაასახელა, ის არც კი დაუკითხავთ. ამ სამართალდამცველი შვილი გორის პროკურორი, ამიტომ ადვოკატს ეჭვი აქვს, რომ შვილი მამის დანაშაულის მიჩქმალვას ცდილობს. მათ ის ჩაკეტეს სარდაფში და გამოსძალეს ფულის სიცოცხლის მოსპობის მუქარით. ამიტომ გამოძიება, როდესაც 1 წლის განმავლობაში მიმდინარეობს და უკვე ყველა ფაქტი დადგენილი აქვს და მე მინდა შევაკო თითოეული გამოძიებელი, ვინც საქმე აქამდე მოიყვანა, ეხლა უკვე დარჩენილი არის პროკურატურის კეთილი ნება, რომ ისე როგორც იმ 4 ადამიანს წარუდგინეს ბრალი ჩადენილი დანაშაულისთვის სრულიად სამართლიანად, ასევე ბრალი წარუდგინონ იმ დანარჩენ პოლიციელებს, ვინც ამ საქმეში მონაწილეობდნენ, ვინც იაროსლავ სუმბაევი გაიტაცა, დააკავა, დაემუქრა, ფიზიკურად იზალა და მასზე და ვინც პირდაპირ ამბობს, რომ არ ცხვენენ პოლიციის მუნდირს. აი ამ ადამიანს. ჩემთვის მთავარი კითხვის ნიშანი სწორედ ეს გახლავთ და ერთ-ერთი ვერსია, რაც მე პირველი მომდის თავში, არის ის, რომ ერთ-ერთი ამ პოლიციელის ოჯახის წევრი გახლავთ პროკურატურის მაღალჩინოსანი. ცნობილი რუსი ჰაკერი, რომელიც 4 პოლიციელმა მძევლად დაიყვანა და ქარელის ერთ-ერთ საცხოვრებელი სახლის სარდაფში გამოამწყვდია, იაროსლავ სუმბაევია. სუმბაევი რუსეთის მოქალაქეა, რომელიც პუტინის რეჟიმს საქართველოში გამოექცა და ჩვენს ქვეყანაში თავშესაფრის მიღებას ცდილობდა. მას შუამავლებმა უთხრეს, რომ თუ სუსის მაღალჩინოსნებს ქრთამის სახით $100,000 მისცემდა, მაშინ სტატუსს მიიღებდა. სუმბაევმა ფული გადაიხადა, თუმცა სტატუსი არ მიანიჭეს. როდესაც თანხის დაბრუნება მოითხოვა, გაიტაცეს, აწამეს და $73,000 წაართვეს. თუ კი უახლოეს პერიოდში ეს ადამიანები პასუხისგებაში იქნებიან მიცემული, რის საფუძველიც არსებობს, ბუნებრივია ეს კითხვები მოიხსნება. ხოლო თუ კი მოხდა ისე, რომ ეს ადამიანები დაუძრენ ამ პასუხისგებლობას, ბუნებრივია ჩვენი ეჭვები კიდევ უფრო გაღრმავდება იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ხალხს ხელს ვინმე აფარებს. მით უმეტეს, რომ იგეგმება იაროსლავ სუმბაევის ექსტრადიცია რუსეთის ფედერაციაში და ეს თუ განხორციელდა, ფაქტობრივად მთავარი მოწმის გარეშე ეს საქმე დაიშლება და ის ადამიანები საბოლოოდ დააღწევენ თავს. იაროსლავ სუმბაევს სუსის მაღალჩინოსნებთან გარიგება მისმა ახლო მეგობარმა ვასილ მარგიევმა შესთავაზა. ფული გამოართვა და გადააგდო. შემდეგ ყოფილ პოლიციელებს თანხა გადაუხადა და მეგობრის გატაცება შეუკვეთა. მარგიევი დაკავებულია. მასთან გამოკითხვაზე შესული ადვოკატი კი, რომელსაც საქმეში მოქმედი პოლიციელების როლი უნდა დაედგინა, დაკავებას ძლივს გადაურჩა. იმ მოტივით, რომ ადვოკატი პატიმარზე ზეწოლას ახდენდა, ის საქმეს ჩამოაშორეს და ლამის ბრალი წაუყენეს. ჩემს მიერ არის მტკიცებულებები შეგროვებული, რომელიც ნებისმიერ ობიექტურ პირს დაარწმუნებს ჩემი დაცვის ყოფის უდანაშაულობაში. რა მტკიცებულებებია ეს მოგროვებული და როგორ რაოდენობით, რა მოცულობით, წინა სასამართლოს ხდომა და სასამართლო განხილვები ჯერ მიმდინარეა, შესაბამისად ამას უბრალოდ ვერ გავაჟღერებ ჩემი დაცვის ყოფის ინტერესებიდან გამომდინარე. თუმცა თქვენი ჩამოშორება რომ უნდა, უკვე ამ საქმიდან უნდა არა, უკვე ჩამოშორებული ვარ სამართლებრივად. ჩემი საქმის ჩამოცილება ემსახურებოდა იმას, რომ მე ამ საქმეში აღარ მიმეღო მონაწილეობა და ბევრ ამას, ასე ვთქვათ, ნათელი არ მოფენოდა. ადვოკატები გაოგნებას ვერ მალავენ, როდესაც აღმოაჩინეს, რომ გატაცების სავარაუდოდ მონაწილე პოლიციელების დასაცავად პროკურატურამ ადვოკატი გაწირა და ლამის დააკავა. მიუხედავად იმისა, რომ სასამართლომ ასე ჩათვალა, დიახ, სასამართლომ არ გაითვალისწინა ჩვენი პოზიცია. ჩვენ ვადასტურებდით, რომ მისი დაკითხვა, ბატონი ქამრადის დაკითხვა დაირღვეოდა
საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 50 მუხლის პირველი ნაწილით A და B პუნქტებით გათვალისწინებული მოთხოვნა, კერძოდ ადვოკატს აქვს უფლება ამის შეჩერება, არ შეიძლება იყოს მოწმე იმ კონკრეტულ გარემოებთან დაკავშირებით, რაც მისი საადვოკატო პრაქტიკასთან უკავშირდება. ადვოკატებს ეჭვი აქვთ, რომ ხელისუფლება იაროსლავ სუმბაევის საქმეს განზრახ არ იწიებს, რადგან უზენაესი სასამართლო მის რუსეთში ექსტრადირებაზე მსჯელობს. თუ სასამართლო ექსტრადირებაზე გადაწყვეტილებას მიიღებს, სუმბაევი მოსკოვს გადაეცემა. შესაბამისად, საქმიდან გაქრება ადამიანი, რომელიც ჩივის იმის გამო, რომ გაიტაცეს და აწამეს. და რამდენიმე წუთში მთავარში 9-ზე თქვენ ნახავთ 16 წლის გოგონას გაუპატიურების მცდელობა. რა მოხდა გორში, ვინ არის ახალგაზრდა მამაკაცი, რომელიც სკოლის მოსწავლეს სადარბაზოში დაესხა თავს. პირზე ხელი ააფარა და დუმილი მოითხოვა. რამ გადაარჩინა მსხვერპლი და რატომ გამოიხედეს სადარბაზოში მეზობლება. მთავარში 9-ზე ინტერვიუ გოგონასთან, რომელიც ძალადობას შემთხვევით გადაურჩა და დაკავებული მოძალადის ადვოკატის პოზიცია, რომელიც ამტკიცებს, რომ ეს ძარცვა იყო. ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ამნისტია დღეს პოლიტიკური დაპირისპირების მიზეზი ხდება. ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერის წინადადებას ოპოზიცია ემიჯნება. ოცნების ოპონენტები აცხადებენ, რომ პოლიტიკური რევანში არ იქნება, თუმცა უმაღლესი თანამდებობის პირებს, რომლებმაც სახელმწიფოს და ხალხს გამოუსწორებელი ზიანი მიაყენეს, კანონის წინაშე პასუხისმგებლობა დაეკისრებათ. ვინ როგორ შეაფასა ევროპული საქართველოს ინიციატივა და რატომ არის კრიტიკულად მიუღებელი ოპოზიციისთვის ეს ინიციატივა, ნინო სამყურაშვილი უერთდება თემით ახლა მთავარ სტუდიას. ნინო, გისმენთ. 20 ივნისის სისხლიანი ღამე, ქონების დატაცება, კორუფცია და ბიუჯეტიდან თანხების არასწორად ხარჯვა არავის არ უნდა ეპატიოს და კანონის უზენაესობა ქვეყანაში დაცული უნდა იყოს. ასეთი იყო დღეს ოპოზიციის მეორე ნაწილის პასუხი ევროპული საქართველოს მიმართ. დღეს ევროპული საქართველოს ინიციატივაზე ოპოზიცია ამბობდა, რომ მსგავსი რამე არის ბიძგის მიმცემი საიმისოდ, რომ უფრო მეტად მოხდეს ქონების დატაცება ქვეყანაში და ვინც რაც უნდა ისაკეთოს, არავინ არ დაიშჭება და ეს უფრო მეტად გააჩენს ქვეყანაში დაუსჯელობის სინდრომს. გიგა ბოკერიას აი ამ განაცხადმა, რომ ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ამნისტია გამოცხადეს ქვეყანაში, დღეს პოლიტიკური სპექტრის პოზიციები ორად გაყო. მე არ ვარ მომხრე იმ ნათქვამის, რომ რაკომას ივანიშვილი ციხეში. ამ ლოზინგის წინამდებია. ერთხელ უნდა მოხდეს საქართველოში, რომ ხელისუფლების შეცვლას არ მოყვა მასობრივი პოლიტიკური დევნა მეტნაკლად მასობრივ წინა ხელისუფლებას. ეს თუ არ მოხდა, იმის და მიუხედავად რა იყო იქამდე, ეს აბსოლუტურად არანორმალურ პოლიტიკურ ციკლს შემოყობს მთელ ქვეყანას. გიგა ბოკერიას ამ პოლიტიკურმა გზავნილმა დღეს ყველა პოლიტიკური თემა გადაფარა. პოლიტიკური ამნისტიის დაანონსების შემდეგ განმარტებები პარტიის ლიდერმა გააკეთა. დავით ბაქრაძემ სცადა აეხსნა, რას გულისხმობდა ბოკერია ინტერვიუში. ევროპული საქართველო ფიქრობს, რომ ხელისუფლების შეცვლის შემდეგ არც ივანიშვილის და არც სხვა მაღალჩინოსნების წინააღმდეგ გამოძიება არ უნდა დაიწყოს. ივანიშვილმა საკუთარი მომავალით თავად უნდა განსაზღვროს და თავად გადაწყვიტოს, სად გააგრძელებს მისი პარტიის მარცხის შემდეგ საქმიანობას. ეს პროცესი ბოკერია ბაქრაძე უგულავას გუნდისთვის პოლიტიკური რევანშია, რაც პარტიის აზრით საქართველოში უნდა დასრულდეს. ჩვენი პოლიტიკური განაცხადია, რომ საქართველოში ხელისუფლების შეცვლას არ უნდა მოყვეს შურისძიება და ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ მომავალ წელს ხელისუფლების შეცვლის შემდეგ, რაც აუცილებლად მოხდება, მათ არ ემუქრებათ ხიფათი, მათ არ ემუქრებათ არასტაბილურობა და არ ემუქრებათ შურისძიების ახალი ტალღა, როგორც ეს იყო 2012-ში. ჩვენ არ ვადგენთ შურსაძიებელი ადამიანების სიას, ჩვენ არ ვადგენთ იმ ადამიანების სიას, ვინც უნდა იქნეს დასჯილი ხელისუფლების შემდეგ, არავის დასჯა არ არის ჩვენი ამოცანა. არავინ ციხეში ევროპული საქართველოს პოლიტიკური ამნისტიის ამ გეგმამ დღეს ოპოზიცია ორად გახრჩა. პარტიების უმეტესობა ფიქრობს, რომ წინასწარ ივანიშვილის გუნდისთვის ხელშეუხებლობის გარანტიების მიცემა ცუდი სიგნალია. გამოდის, რომ ამ გზავნილით ოპოზიცია მწვანე შუქს უნთებს უკანონო ქმედებებს, კორუფციას და სახელმწიფოს კუთვნილი ქონების დატაცებას. ჩვენ არ უნდა გავიმეოროთ ეს ცივილური, რაც ხდება ბოლო წლების განმავლობაში, როცა მოდის ერთი მთავრობა და იწყებს ნებისმიერ საბაბით წინამთავრობის დევნას. ეს არის არაცივილიზებული და ეს ძალიან აზარალებს საქართველოს, ძალიან დიდი ზიანი მოგვაყენა აი ამ განწყობამ და კლიმატმა. ივანიშვილმა მიითვისა ეროვნული დოვლათის ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, მეგობრებო. ამგვარად საუბარი იმაზე, რომ ეს უნდა შერჩეს, არ არის სწორი, მაგრამ როგორ უნდა მოხდეს ამის წაღება? არა მურუსიძეების და თუნდაც ახალი მურუსიძეების მიერ. ეს უნდა მოხდეს საერთაშორისო ანტიკორუფციული სასამართლოს მიერ, სადაც ჩვენ მოიწოთ რამდენიმე ინგლისელ, ამერიკელ, ჰოლანდიელ, ნებისმიერ სხვა დასავლელ მოსამართლეს და ისინი ძალიან ზედმიწევნითი იურიდიული პროცედურის შედეგად თუ დაუმტკიცდებათ ყველაფერი, მოახდენს ყველაზე მაღალი თანამდებობის პირების საკითხების გარკვევას.
ამავე დროს რა თქმა უნდა შემსრულებელს არავინ არავის არ ერჩის, მაგრამ დღეს წინასწარ გამოცხადება იმისა, რომ ყველას ყველაფერი შერჩება, ნიშნავს, რომ ვეუბნებით, რომ მოიპარეთ რაც შეიძლება მეტი, გაძარცვეთ ხალხი რაც შეიძლება მეტი და შეგრჩებათ ხახუით, თუმცა რომ არ შეიცვალა, ხო შეგრჩებათ და თუ შეიცვალა, მაინც შეგარჩევთ. ახლა ეს ბილად რომ თქვა უხერხულია. თქვენ ქონებას რო მე პოლიტიკოსებს მინდა ვკითხო, რომელიც ამას ამბობს. თქვენ ქონებას რო შეხებოდნენ ესე როგორც აი თქვენ რო გაეძარცვეთ. იგივე იქნებოდა თქვენი რეაქცია? მაშინ ხალხის დოვლათმა და ხალხის ქონებამ რა დააშავა. პოლიტიკური ამნისტიის შესახებ ევროპულის საქართველოს იდეა ივანიშვილთან პოლიტიკურ გარიგებად შეაფასა ოპოზიციის ნაწილმა. მათ არ ესმით, როგორ შეიძლება ახალმა ხელისუფლებამ დაუსჯელი დატოვოს ადამიანები, ვინც 20 ივნისის სისხლიანი ღამე მოაწყო. ამ მოვლენებს ორი მთავარი პასუხისმგებელი ჰყავს: გიორგი გახარია, ვინც სროლის ბრძანება გასცა და ბიძინა ივანიშვილი, რომელმაც აქციის დარბების პოლიტიკური გადაწყვეტილება მიიღო. არავინ ციხეში ისეთივე შეუთავსებელია თანამედროვე ლიბერალურ დემოკრატიასთან, როგორც ყველანი ციხეში. ამიტომ ასე შავთეთრი არ არის, ვინ ჩაჯდება, რამდენიმე წლით, ვინ შეიწყალებენ, ვინ არ ჩაჯდება და ასე შემდეგ. ეს არის ინსტიტუტების გადასაწყვეტი და არა ნახელისუფლარი პარტიის გასახელისუფლებლად წინასწარი დაპირებები. პოლიტიკური ანგარიშსწორება არ უნდა იყოს და მოტივი არ უნდა იყოს ახალი ხელისუფლება წინა ხელისუფლების წინააღმდეგ და ეს არანაირად არ ათავისუფლებს პირიქით ჩადენილი დანაშაულისთვის პასუხისმგებლობას. ეს არის გარიგების შეთავაზება. იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ხოდით მე ჩემი თავიდან დავიწყებ. ვინ ვარ მე? ან ბოკერია, ან ვინმე საერთოდ ამ ქვეყნად, რომ ჩვენი ზუსტად ის გვინდა, ის ცვლილება გვინდა შემოვიტანოთ, რომ კანონი იყოს უზენაესი. რას ნიშნავს რევანში და არც არავინ ფიქრობს რევანშზე. პირიქით, ჩვენ გვინდა რომ კანონი იყოს უზენაესი და კანონი დაალაგებს ყველაფერს, არც რევანში იქნება, არც არაფერი. ვინ უნდა აგოს პასუხი სახელმწიფოს კუთვნილი ქონების ხელში ჩაგდებაზე, სიმბოლურ ფასად მითვისებულ უნიკალურ მიწებზე, აფეთქებულ კულტურულ მემკვიდრეობაზე და კორუფციის ჭაობში ჩაფლულ სახელმწიფო ინსტიტუტებზე. დღეს ამ საჯარო კითხვით მიმართეს ევროპულ საქართველოს არასაპარლამენტო ოპოზიციის ლიდერებმა. სამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს ამ ერთ კარუსელზე ტრიალი და პოლიტიკური მოტივებით რევანში, მაგრამ უნდა გვავიწყდება, ჩვენ შეიძლება საქმე გქონდეს ხელისუფლების ცვლილების და ისეთ დანაშაულებებთან, როგორიც არის კორუფცია და ბიუჯეტის უკანონო ხარჯვა, ტენდერების უკანონო ჩატარება, უფრო მეტიც ქვეყნის უსაფრთხოებიდან გამომდინარე რუსული აგენტურის დაშვება ქვეყნის სტრატეგიულ ობიექტებზე. ამის შესახებაც არაერთი განცხადება და პოზიცია აქვს მენია და ამის შესახებ თელმა საზოგადოებამ მიცეს. ბუნებრივია ესეთ საკითხებზე თვალს ვერ დახუჭავს. ეს ნიშნავს იმას, რომ მომდევნო თაობებიც პოლიტიკური ელიტისა თავს იგრძნობენ დაუჯელად და უარეს გააკეთებენ, ვიდრე მათი წინამორბედები. ამდენად განცხადებები, რომ პასუხი არავინ არაფერზე არ აგოს, მე მგონი ეს უფრო საკუთარი თავის პასუხისმგებლობისგან გაქცევასაც ემსახურება. პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური ანგარიშსწორებები ერთხელ და სამუდამოდ უნდა ჩააბაროთ წარსულს და ვიცხოვროთ ნორმალურ სამართლებრივ კანონის უზენაესობის მქონე ქვეყანაში, სადაც ერთადერთი საზრუნავი გვაქვს, როგორ გაჭირვებიდან გამოვიყვანოთ ხალხი, როგორ დავაყენოთ ფეხზე ქვეყანა და არა პოლიტიკური კინკლაობა და პოლიტიკური ანგარიშსწორება. ევროპული საქართველოს პოლიტიკური ამნისტიის გეგმა პირდაპირ პასუხის გარეშე დატოვა ქართულმა ოცნებამ. კახიკალაზე გიგა ბოკერიას ურჩევს ჯერ არჩევნები მოიგოს და ამნისტია ისე გამოაცხადოს. 2020 წელს ვინ გაიმარჯვებს, რომელი პოლიტიკური პარტია იქნება ვინ უხელმძღვანელებს ქვეყანას, ამას გადაწყვეტავს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა და არა გიგა ბოკერია. მე შემიძლია კიდევ ერთხელ მოვიშველიო ჩვენი პარტიის ლიდერის ბიძინა ივანიშვილის ის განცხადება, რომელიც მან გააკეთა და შემდეგი შინაარსის იყო, რომ ჩვენ მოვიქცევით ჩვენ ოპონენტებს ისე, როგორც ჩვენს ქვეყანას ეკადრება და არა ისე, რასაც ისინი იმსახურებენ. თუმცა ამ წლების განმავლობაში, რასაც ჩვენ უყურებთ და ვაკვირდებით, ამ ადამიანებმა კიდევ ერთხელ შეეცადნენ, რომ ეს მიდგომა, ეს დამოკიდებულება, ეს თანამედროვეობა შეეცადნენ, რომ ისევ ჩვენ წინააღმდეგ გამოეყენებინათ. პოლიტიკური ამნისტიის შესახებ ინიციატივა ევროპულმა საქართველოს არჩევნებამდე 1 წლით ადრე დააყენა. უცნობია პარტია ამ ინიციატივას მხოლოდ პოლიტიკურ დაპირებად დატოვებს თუ დოკუმენტის სახეს მისცემს.
ეგრეთ წოდებული პოლიტიკური ამნისტია და ბოლო ერთი კვირის განმავლობაში ქვეყანაში განვითარებული პოლიტიკური პროცესები იმდენად რეზონანსული აღმოჩნდა, რომ დღეს მიხეილ სააკაშვილმა უკრაინიდან კიდევ ერთი მიმართვა გაავრცელა საქართველოს მესამე პრეზიდენტმა ვრცლად ილაპარაკა იმაზე, თუ რამდენად მნიშვნელოვანია 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებამდე ოპოზიციის გაერთიანება იმისათვის, რომ ბიძინა ივანიშვილი დამარცხდეს. მთელი პოლიტიკური სპექტრის 80% ეს არის ძირითადად ნაციონალურ მოძრაობა და ასევე ივანიშვილი და მისი ჯგუფი. თუ შენ ამბობ, რომ დანარჩენ 20-25%-ს კრიფავ, ისინი უნდა შევიდნენ გაერთიანებაში ან ერთთან, ან მეორესთან. ხოლმე მათემატიკურად მოგება არის შეუძლებელი. როდესაც ჩვენ გვაქვს ასეთი სიტუაცია, ჩვენ უნდა გვესმოდეს, რომ პრაქტიკულად თქვენ ამითი როცა ამბობთ, რომ არ მიდიხართ ნაციონალურ მოძრაობასთან და გაწევთ გვერდზე ნაციონალურ მოძრაობას, თქვენ აძლევთ ხელახალ შანსს ივანიშვილს. მეგობრებო, ძალა არის ერთობაში. უნდა გავდოთ გვერდზე ჩვენი ამბიციები, იმიტომ რომ ისე გამოიყურება, რომ ხალხი ფიქრობს კამებს და ეს ასე არა. მე მაგალითად არც ერთ თანამდებობა არ მინდა ჩემთვის და არც არაფორმალური მმართველობა არ მინდა. ყველგან სადაც ასე რთული რეჟიმები დაამარცხა ოპოზიციამ, ყველგან მოახერხა მხოლოდ გაერთიანებით. მხოლოდ ერთიანი კანდიდატების დაყენებით. რა თქმა უნდა, ჩვეულებრივი არჩევნები არ ჩატარება, რა თქმა უნდა, გააყალბებს, რა თქმა უნდა, ყველაფრის შემზადება, რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე დელეგიტიმურია და ივანიშვილის წინააღმდეგ ყველანაირ ქმედებების დღეს თუ ეს არ არის უზნეო ქმედებები და ძალადობრივი, არის აბსოლუტური ხსნილი. მაგრამ საბოლოო ჯამში ეს შესაძლებელია მხოლოდ კოორდინაციით და ერთმანეთის გვერდით დგომით და ერთმანეთის გატანით. რას გულისხმობდნენ ევროპული საქართველოს ლიდერები პოლიტიკურ ხელშეუხებლობაში ბიძინა ივანიშვილისთვის და მისი თანაგუნდელებისთვის, ამაზე სავარაუდოდ ახსნა განმარტებების გაკეთებად ევროპული საქართველოს ლიდერებს ხვალაც მოუწევთ, ხვალ პარლამენტში სხდომა და განცხადებების დღეა და სავარაუდოდ ოპოზიციონერი ლიდერების მხრიდან, საპარლამენტო ოპოზიციის სხვა წარმომადგენლების მხრიდან ამ საკითხზე კითხვის ნიშნები კიდევ ერთხელ დაისმება. ეს იყო ნინო სამყურაშვილი, მადლობა ნინო და ევროპული საქართველოს წინადადებაზე მსჯელობა უკვე ღამის მთავარში გაგრძელდება. ეკა კვესტაძე შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში ეკა საღამომშვიდობისა. ვისთან ერთად განიხილავ დღის მთავარ პოლიტიკურ თემას. საღამომშვიდობისა დიკო გუშინ ჩვენი ეთერში წამოწეული თემა პოლიტიკურ ამნისტიაზე გახდა დღევანდელი მთავარი პოლიტიკური თემა. შესაბამისად ჩვენ ამ საკითხს და ამ ასე ვთქვათ დებატებს გავაგრძელებთ უკვე სტუდიაში და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო და ძალიან ცხარე დებატები გველის წინ. ჩვენი სტუმრები იქნებიან სალომე სამადაშვილი ნაციონალური მოძრაობიდან, აკაკი ბობოხიძე ევროპული საქართველოსდან, დავით ბერძენიშვილი, ასევე გიორგი ვაშაძე და ნინო გოგუაძე, ასევე სხვადასხვა ოპოზიციური პარტიებიდან და ვფიქრობ რომ მართლა ძალიან საინტერესო ეთერი გვექნება და ცხელი ეთერი რაც მთავარია. მადლობა, მაშასე დაელოდეთ ღამის მთავარს, რომელიც სულ ცოტა ხანში დაიწყება. განკვეთა მიტროპოლიტის შეურაცხყოფისთვის სწორედ ეს უმძიმესი სასჯელი ემუქრება საეკლესიო კანონიკის მიხედვით საპატრიარქოს პრესსამსახურის უფროს მამა ანდრია ჯაღმაიძეს. კონფლიქტი დეკანოზსა და ჭყონდიდელს შორის 2 დღის წინ მოხდა, რა დროსაც დეკანოზმა მღვდელმთავარს სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა. მეუფე პეტრე სინოდის უახლოეს ხტომაზე ამ საკითხის განხილვას და სასულიერო პირისთვის უმძიმეს სასჯელს მოითხოვს, როგორც ეს წინა შემთხვევებშიც სცადა. თუმცა კვლავ უშედეგოდ ინფორმირებული წყაროები საპატრიარქოდან ირწმუნებიან, რომ პეტრე ცაავას ყველა მცდელობის ჩავარდნა და დეკანოზ ჯაღმაიძის მფარველობა პირველ რიგში თანამოსაყდრე შიოს სახელს უკავშირდება. მეუფე პეტრესთან ინციდენტთან დაკავშირებით არ გაძლევ, ხო? რომელიც შაბათს არ გაძლევ. თქვენი საკითხის განხილვა შეიძლება დადგეს. არ ვიცი. მოსაყდრე შიოს ნდობით აღჭურვილ დეკანოს აღარ სურს გაიხსენოს დღე, როდესაც მეუფე პეტრესა და მისი საუბარი ჩხუბით და სიტყვიერი დაპირისპირებით დასრულდა. შაბათს ანდრია ჯაღმაიძემ ჭყონდიდელ მიტროპოლიტს მეუფე გრიგოლის დედის გასვენებაში არაკაცი უწოდა. ოდლის ამ ფრაზას ეკლესიაში დიდი ვნებათა ღელვა მოჰყვა. 2 დღიანი ხმაურის შემდეგ დეკანოზი კამერების წინ პირველად დღეს გამოჩნდა, თუმცა კითხვებს დუმილით უპასუხა. მე არ ვარ მომხრე ესე საჯაროდ ვისაუბრო დაპირისპირებებს. იყო უსიამოვნება კი. მეუფე პეტრესაც ესალმებით არ მსგავს მიმართოს მღვდელმთავრის. რა უთხარი? თქვენ კარგად იცით. შენ თუ იცი რა უთხარი მე არა. მამა ანდრია ჯაღმაიძის მიერ მეუფე პეტრეს შეურაცხყოფის გამო ეკლესიის შიგნით საქმის გარჩევა არ წყდება. კვირას ჭყონდიდის ეპარქიის გაბრაზებულმა მღვდელმონაზონმა განცხადება სოციალური ქსელით გაავრცელა. მამა ანდრია სარიამ პირდაპირ თქვა, რომ საპატრიარქოს პრესსამსახურის უფროსი ზონდერი დეკანოზია. შაბათს აგორებული სკანდალი წმინდა სინოდის ხტომამდე გაგრძელდება.
დეკანოზის მიერ მთავრის შეურაცხყოფაზე ეპისკოპოსებმა უნდა იმსჯელონ. საეკლესიო კანონიკური სამართალი, სადაც პირდაპირ არის გაწერილი რა არის დასჯადი და რა არ არის დასჯადი. ეს ფაქტი ნებისმიერი ფაქტი, რომელიც ცილდება ამ საზღვრებს, ქრისტიანული ეთიკის, კანონიკური ესეთი ნორმების საზღვრებს, რა თქმა უნდა, საჭიროებს რეაგირება. მომქმედ მღვდელმთავარზე თავი უნდა შეიკავოს მასზე დაბალმა რამეების კომენტარებისგან. მომქმედი მღვდელმთავარია მეუფე პეტრე, ეს არის წმინდა სინოდის წევრი. აქედან გამომდინარე, ყველამ თავი უნდა შეიკავოს, სანამ რამე ისეთი თუ ჩათვლის სინოდი საჭიროთ, რომ რამეს აშავებს მეუფე პეტრე, სინოდმა უნდა გადაწყვიტოს ეს. შეიძლება რომ დადგეს სინოდზე ეს საკითხი. ყველაფერი შესაძლებელია ჩვენზე არაერთად დამოკიდებული. ან უნდა დააყენოს იმ მღვდელმთავარმა თუ მას ვინმე შეურაცხყოფა მიაყენა. სინოდზე მან უნდა დააყენოს საკითხები. საეკლესიო კანონმდებლობით დაშვებულია მსგავსი შეურაცხყოფა თუ როგორი სიტუაციაა, იცით, აი ადამიანმა არავინ არ უნდა იყადროს. რასაკვირველია, ცუდის თქმა მეორე ადამიანზე, მაგრამ შეიძლება მოუვიდეს. მაგრამ იმიტომ არსებობს მართლმადიდებელი სარწმუნოება, რომ შეიძლება რომ შენდობა ითხოვს ადამიანმა, აი, რომ რამე ზედმეტი მომივიდეს თქვენ სიმართლენების ვერ ადამიანის მიმართ, შენდობა შეიძლება ვითხოვ, მაგრამ თუ არ ჩამიდენია, მაინც შენდობას ვითხოვ. თუმცა შენდობას არ აპირებს, შენდობის თხოვნას მამა ანდრია. უშუალოდ მამა ანდრიას შეეკითხოთ, იმიტომ რომ მე ხო ჩემ თავზე ვარ პასუხისმგებელი, არა? ერთი წლის წინ გააგზავნა მეუფე პეტრემ წერილი საპატრიარქოში მსგავსი ფაქტებზე ითხოვდა რეაგირებას. ხო, იცით ხა ჩემი უშუალოდ ნებისმიერმა ადამიანმა უნდა აკონტროლოს თავისი თავი, კარგად მოუვა და ნორმალურად რამეს გააკეთეს მალობა ღვეს, თუ რამე შეცდა ადამიანია და შეიძლება შენდობა ითხოვოს. დღეს სვეტიცხოველში შეკრებილი მაღალი იერარქიის სასულიერო პირების ნაწილი ადგილზე მოითხოვდა საკითხის შესწავლას, თუმცა ტაძარი მღვდელმთავრებმა კონკრეტული გადაწყვეტილების გარეშე დატოვეს. თქვენ თუ უჭერთ მხარს, რომ მღვდელმთავრისთვის შეურაცხყოფა არის ნებისმიერი სასულიერო პირის მხრიდან დაიჭრა. მღვდელმთავრის შეურაცხყოფა რა თქმა უნდა არ შეიძლება ეს წარმოუდგენელია საერთოდ. მამა ანდრია ჯაღმაიძეზეა საუბარი. თუ აპირებთ რომ დააყენოთ ეს საკითხი? არა, მე არ პირველად მოსეს თქვენგან ეს ონდერ სიტყვა, ნამდვილად, არც გამიგია. რამდენიმე დღის წინ მოხდა ეს ფაქტი, მოიხსენია ასე მეუფე პეტრე ბეკანოზმა ანდრია ჯაღმაიძემ. მას არაკაცი უწოდა. გავერკვევით, აი დღეს ალბათ მეწყვის რომელიმე მეუფე ამას შეეცემა. ჭყონდიდის ეპარქია მათი სულიერი ლიდერი შეურაცხყოფაზე გაჩუმებას არ აპირებს. და წმინდა სინოდს იმ წერილის განხილვას თხოვს, რომელიც ერთი წლის წინ მეუფე პეტრემ პატრიარქს გაუგზავნა. წერილში მეუფე მის უწმინდესობას ეკლესიის უღირსი მსახურებისგან გაწმენდას თხოვდა. მეუფე პეტრე იყო, რა თქმა უნდა, მთავარი, ვისაც შეურაცხყოფა, ასე ვთქვათ, შეურაცხყოფელის სიტყვით კადნიერად მიმართეს, თუმცა ამ ყველაფრის წინ იყო ის, რომ სასულიერო პირების სინოდის მიმართ დაუმორჩილებლობის, სინოდის მიმართ, ესე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში დაუმორჩილებლობაში მას გულისხმობ, რომ მაღალი რანგის სასულიერო პირებს, როდესაც დაბალი რანგისა შეურაცხყოფელად მიმართავს, ეს იმას ნიშნავს, რომ ყოველი კანონიკა დარღვეული არის იქ. ის ვინც საპატრიარქოს შიდა ამბები კარგად იცის ამბობს, რომ მეუფე შიოს ნებართვის გარეშე მისი გარემოცვის წევრი დეკანოზი მეუფე პეტრესთან დაპირისპირებას ვერ გაბედავდა. ეს არის საპატრიარქოს პოლიტიკა, კერძოდ მეუფე შიოს და მის გარშემო არსებული კლანის პოლიტიკა, რომლებიც ამ წუთას ცდილობენ, რომ პატრიარქის ტახტისკენ მიმავალ გზაზე ნებისმიერი კონკურენტი ჩამოიცილონ და მოახდინონ ამ ადამიანების მარგინალიზება. სასულიერო პირებს შორის ღია დაპირისპირებიდან 2 დღე გავიდა. ჭყონდიდის მიტროპოლიტს მომხდარ ინციდენტზე კომენტარი არ გაუკეთებია. თუმცა მთავარი არხისთვის ცნობილია, რომ მეუფე პეტრე ცაავა სინოდის უახლოეს ხდომაზე ამ საკითხს თავად დააყენებს. მსჯავრდებული გიორგი მამალაძეს ძმა ხვალიდან ივანიშვილის რეზიდენციასთან საპროტესტო აქციებს აანონსებს. თორნიკე მამალაძე ოლიგარქს საპატრიარქოსთან გარიგებაში ადანაშაულებს და ამბობს, რომ დეკანოზის ლიკვიდაცია ბიძინა ივანიშვილს სურდა. მსჯავრდებული დეკანოზის გათავისუფლების აუცილებლობაზე ღია დღეს მხოლდხობისა და ფოთის მიტროპოლიტმა განაცხადა. მეუფე გრიგოლისთვის გაუგებარია, რატომ არ იწყალებს პრეზიდენტი სასულიერო პირს მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის გათვალისწინებით. მთავარი ამბობს, რომ მამა გიორგი მამალაძის გათავისუფლებაში პრობლემას ვერ ხედავს.
პატიმრის მოკითხვა არის ერთ-ერთი სათნოება სხვა სათნოებათა შორის. ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს განვახორციელოთ. როგორც თვითონ ამბობს, მძიმეა მისი მდგომარეობა. შეწყალება უნდა მოხდეს. სადაც ხდება შეწყალება იმ ადამიანებისა, რომელზეც მთელი ქვეყანა მერე დუღს და თუხთუხებს, მე მგონი პრობლემა არ უნდა ყოფილიყო ამ ადამიანის შეწყალება. ზუსტად ბიძინაევანის შვილმა გასცა ბრძანება ჩემი ძმის ლიკვიდაციის, ასე რომ ვთქვათ, ჩემი ძმის დაპატიმრების, ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ და არაერთხელ მიმართეთ, რომ თუ კი არ მოხერხდებოდა ჩემი ძმის განთავისუფლება, უდანაშაულო ადამიანი ჩვენ აქციებს დავიწყებდით, ამიტომაც ჩვენ გადავწყვიტეთ უკვე ბიძინაევანიშვილის სახლთან, ახლოვდება არჩევნები, საპატრიარქოს უნდა ჩემი ძმის მოშორება, ამიტომაც ბიძინაევანიშვილმა ივაჭრა საპატრიარქოსთან, საპატრიარქომ შესთავაზა, რომ თუ კი ჩემი ძმის დაჭერა მოხერხდებოდა, ისინი დაეხმარებოდნენ საარჩევნოდ, ამიტომაც საპატრიარქო და ბიძინაევანიშვილის შეთანხმებით მოქმედებენ დღეს. ბიძინაევანიშვილმა დაიჭირა ჩემი ძმა, ამით საპატრიარქომ გამოუცხადა სრული ნდობა, სრული მხარდაჭერა 20-20-ისთვის საარჩევნოდ. 16 წლის გოგონა, რომელიც გაუპატიურებას მეზობლებმა გადაარჩინეს, თავდასხმა მოზარდზე გორში მისივე სახლის სადარბაზოში მოხდა. ახალგაზრდა მამაკაცი სკოლიდან მომავალ გოგონას სავარაუდოდ სამარშრუტო ტაქსიდან აედევნა. სადარბაზოში დაეწია, პირზე ხელი ააფარა და ძალადობას ცდილობდა. მსხვერპლის ყვირილი მეზობლებმა გაიგეს, რომლების გამოჩენამაც მოძალადე დააფრთხო. პოლიცია 20 წლის ახალგაზრდა მეორე დღეს დააკავა. ახლა მისი ადვოკატი ცდილობს დაამტკიცოს, რომ თავდასხმის მიზეზი არა სექსუალური ძალადობა, არამედ ძარცვა იყო და დაკავებული ძვირფასეულობის და ფულის გატაცებას ცდილობდა. ჩვენმა ჟურნალისტმა დავით დაბრუნდაშვილმა შეისწავლა ეს თემა და ეხლა ის მთავარ ეთერს უერთდება. ვასილ, რას ყვება თავდასხმის მსხვერპლი, რა დეტალებს იხსენებს 16 წლის გოგონა შენთან საუბარში? 16 წლის გოგონა ყვება საკმაოდ მძიმე ისტორიას, როგორც მსხვერპლი აცხადებს, ეს შემთხვევა მოხდა რამდენიმე დღის წინ. გოგონა დღის საათებში, შუადღით 2 საათზე გადაადგილდებოდა ქუჩაში, რა დროსაც მას უცნობი მამაკაცი აედევნა, შეყვა სადარბაზოში, პირზე ხელი ააფარა და როგორც მსხვერპლი აცხადებს, მის გაუპატიურებას ცდილობდა. პრინციპში, ვინაიდან ეს შემთხვევა მოხდა დღისით, ამ შემთხვევას ყავს არაერთი თვითმხილველი. ამ ამბის გამო დაკავებული არის 20 წლის ახალგაზრდა მამაკაცი. დღეს ჩვენ ვესაუბრეთ მის ინტერესების დამცველს. ადვოკატი ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ ეს ადამიანი არ ცდილობდა გოგონას გაუპატიურებას და იცდილობდა გაძარცვას. ერთი მნიშვნელოვანი საკითხიც ჩვენ სატელევიზიო სიუჟეტში დღეს მთავარი არხის მაყურებელი მოისმენს ინტერვიუს დაზარალებულთან და ჩვენ ეს ინტერვიუ ჩავწერეთ არასრულწლოვანი გოგონას ოჯახის თანდასწრებით და მათი ნებართვით. გაძარცვის მცდელობა არ იყო, ეს უფრო სხვა იყო. თავდასხმა 16 წლის მოზარდზე მაშინ მოხდა, როდესაც მოსწავლე სკოლიდან სახლში ბრუნდებოდა. არასრულწლოვანი მთავარის კამერასთან მომხდარის დეტალებს პირველად ყვება. მოზარდის მტკიცებით მოძალადე მამაკაცი მას სადარბაზოში შეყვა, ჯერ პირზე ხელი ააფარა, შემდეგ კი მასზე სექსუალური ძალადობა სცადა. ამ დროს გოგონამ კივილი დაიწყო, რა დროსაც სადარბაზოში მეზობლები გამოვიდნენ. ამის შემდეგ მოძალადე გაიქცა. ერთ ხელი პირზე ამაფარა, მეორე ყელში წამიჭირა და ფაქტობრივად მგუდავდა. ვერაფერი ვერ მოვასწარი და შემდეგ შეშინებული უცბად სუნთქვა რომ მეკლო და მოვახერხე რომ ხელი ამეშვა და დავიყვირე, რა დროსაც გამოვიდა მეზობელი და დამეხმარა. და შემდეგ უცბად სახლში შევარდი და აღარც მიმხედია უკან. ბინა, რომლის სადარბაზოშიც არასრულწლოვანი თავდასხმის მსხვერპლი გახდა, გოგონას დასეკუთვნის. ის დარწმუნებულია, რომ არასრულწლოვანი გაუპატიურებას შემთხვევით გადაურჩა და რომ არა მეზობლების სწრაფი რეაგირება მოძალადე სკოლის მოსწავლეს სარდაფში ჩაიყვანდა. მცდელობა იყო, ანუ მოკიდა ხელები საჯდომზე მკერდზე და ასე შემდეგ. მოდიოდა თავის გზაზე ბავშვი სკოლიდან აქ ამოვიდა, ნაუშნიკები ეკეთა. დაჟე უთხარი მე რომ ფეხის ხმა არ გაგიგია მეთქი. ხო და მითხრა რომ არა, იმიტომ რომ ნაუშნიკები მეკეთაო. ნაუშნიკები რო ეკეთა, გამოიცალა უკვე ეს ნაუშნიკები და ის იყო, საათს დავხედე ტელეფონზე და უკნიდან უცებ ვიღაცა მომწვდა, ანუ ფეხის ხმა რო გავიგეო, მაშინ შეეტრიალდიო. ხო და უცბად მიწვდა სახეზე, ყელზე მე ხელი მოუჭირა, კიდე რა ვიცი, რაღაცები გააკეთა. რო დაიწყო ჩემად და მყვირელი მე ხელი გავუშვებინაო. დაბალსართულის ბიჭი გამოვიდა. ხო და ის რო გამოვიდა, ეს ბიჭი უკვე ჩარბოდა კიბეზე. მთავარმა არხმა დაადგინა, რომ მამაკაცი, რომელიც არასრულწლოვანს თავს დაესხა, ტარიელს იცაგია.
დაკავებული პირი გორის რაიონში ცხოვრობს. ციცაგი კადეტთა ლიცეუმის კურსდამთავრებულია. სავალდებულო სამხედრო სამსახურით კი ქსნის კოლონიაში მსახურობდა. შემთხვევის შესახებ დაკავებულის ოჯახს საუბარი არ სურს. მეზობლები და ნათესავები კი ამბობენ, რომ მომხდარით შოკირებულები არიან. აგონიაში ვართ ხალხი. რა მოხდა ეგეთი? მოუწყეს, რაღაცა უყვეს. რა ვიცი რა მოხდა აზიარებთ. არა და ისეთი ბავშვია ეგა. მაგისგან არაფერი, აი უბანში იკითხეს, სოფელში იკითხეთ, ვისაც უნდა იმან იკითხოს. არაფერი არ დაუშავებია ხალხო. მომხდარის განსხვავებულ ვერსიას ყვება ტარიელ ციცაგის ადვოკატი. ტანია რაზმაძის განცხადებით, დაკავებული მამაკაცი არა გაუპატიურებას, არამედ ძარცვას ცდილობდა. ადვოკატის განცხადებით მას მიკროავტობუსში გოგონას სამკაულები მოეწონა, აედევნა და დაყაჩაღება სცადა. ფაქტობრივი გარემოება იყო სულ სხვა რამ. იმგზავრეს ერთი სამარშრუტო ტაქსით, გოგონა უსმენდა ყურსასმენებით მუსიკებს და რომ ჩამოვიდნენ ერთ-ერთ გაჩერებაზე წმინდა წყალზე, წავიდა გოგონა ერთ-ერთი კორპუსისაკენ და ამ ბიჭსაც იგივე გზა ჰქონდა, მიდიოდა მამიდასთან. შეხვდა პატიესში, ვინაიდან შეამჩნია, რომ ეკეთა სამკაულები და უნდოდა კი. უნდოდა რომ სამკაულები წაერთმია. დღისით მზისით ასეთი ქმედება, რასაც ბრალდების ფორმულირება ჰქვია, ნამდვილად ვერავინ ვერ ჩაიდენდა. მთავარი არხის ინფორმაციით ტარიელ ციცაგი, რომელიც სხვაგვარი სექსუალური ქმედების გამო დააკავეს, მსგავს დანაშაულში წარსულში ორჯერ იყო შემჩნეული. ბოლო შემთხვევისას კი მისი იდენტიფიცირება სამართალდამცველებმა ფარული სათვალთვალო კამერებით შეძლეს და შემთხვევიდან მეორე დღეს დააკავეს. ბრალდებულს გორის სასამართლომ წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა. 20 წლის ახალგაზრდას 9 წლამდე პატიმრობა ემუქრება. თქვენ უყურებთ მთავარს 9-ზე. მასწავლებელი, რომელსაც მთელი სოფელი დაუპირისპირდა გარდაბანში გეოგრაფიის პედაგოგს თანასოფლელებმა საჯარო სასამართლო მოუწყვეს. დააბულინგეს და ბოდიშის მოხდა მოსთხოვეს. დაპირისპირება და გარჩევა იმდენად დაძაბული იყო, რომ საქმე თითქმის ფიზიკურ დაპირისპირებამდე მივიდა. მოსახლეობის უკმაყოფილების მიზეზი კი პედაგოგის საჯარო პოსტი გახდა. ჰამიდ სადიხლიმ Facebook გვერდზე ახალგაზრდა წვილის ნაადრევი ქორწინება გააპროტესტა. მასწავლებლის სახალხო სასამართლო ერთ-ერთმა ადგილობრივმა მობილურით გადაიღო და ეს კადრები მთავარმა არხმა მოიპოვა. ჩვენი ჟურნალისტი ნინო გაზდელიანი გვერდდება ახლა თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, რეალურად რა საფუძველი ჰქონდა პედაგოგის პოსტს და სოფლის პროტესტს? საფუძველი იყო სწორედ ის, რომ ახალგაზრდა გოგო მოიტაცეს ადგილობრივმა ბიჭმა, როგორც მასწავლებელმა თქვა, მართალია ის არ არის არასრულწლოვანი, თუმცა ახლახან დაამთავრა სკოლა და ემზადება უმაღლესში ჩასაბარებლად და მისი პროტესტით სწორედ გამოიწვია იმან, რომ შესაძლოა ამ ქორწინებამ მას ხელი შეუშალოს. სწორედ ამით იყო განპირობებული მისი საჯარო პოსტით, სადაც სწორედ ამას აპროტესტებდა, რასაც ბუნებრივია მოყვა მწვავე რეაქცია სოფელ თაზაკენდის მოსახლეობაში. ამ მიზეზით დაიბარეს კიდეც სოფლის ცენტრში და ბოდიშიც მოახდევინეს მას. სწორედ ამ ფაქტის გამო იყო დაბარებული მასწავლებელი გარდაბნის პოლიციაში. მან სულ რამდენიმე წუთის წინ დატოვა შენობა და როგორც მან განაცხადა, მოყვა დეტალები ასევე სოფელ თაზაკენში განვითარებული მოვლენების შესახებ და ისიც თქვა, რომ მან არც იცოდა, რომ იღებდნენ ვიდეოს ადგილობრივები, რომელიც მას მერე გაავრცელეს და მასწავლებლის თქმით მოყვა დეტალები, რატომ მოახდევინეს მას ბოდიში და რატომ ათქმევინებს, რომ ნანობს ჩადენილს. ბოდის გიხდით, ნანობ ჩემს აქციელს. გეოგრაფიის მასწავლებელს სახალხო განკითხვის შემდეგ საჯარო ბოდიში სოფლის ცენტრში მოახდევინეს. ყველაფერი ტელეფონით გადაიღეს და სოციალურ ქსელში მისი დისკრედიტაციის მიზნით გაავრცელეს. პედაგოგი ჩაგვრის ობიექტი მას შემდეგ გახდა, რაც გარდაბნის რაიონში მისი მოსწავლის ნაადრევი ქორწინება გააპროტესტა. თავის დროზე ვისაც ვასწავლიდი, ანუ ჩემი ყოფილი მოსწავლე ძალით გაიტაცეს. დღეს მას უნივერსიტეტში პირველი ნაბიჯები უნდა გადაედგა. აი ასეთი ნაძრლების, არაკაცების და ბინძური ადამიანებისგან შედგება ჩვენი თემი. ახლა ბინძურწვერიანი აღსაყალები დაიწყებენ, რომ შერიგდით და დაასრულდეს ყველაფერი. ეს არის ის პოსტი, რამაც სოფელ თაზაკენდის მოსახლეობა გააღიზიანა. მასწავლებელს პოსტი წააშლევინეს, თუმცა მთავარმა არხმა საჯარო განცხადების ფოტოასლი მოიპოვა. სწორედ ამ პოზიციის გამო მოუწყო სოფელმა ახალგაზრდა პედაგოგს განკითხვის დღე.
პატივს გცემთ როგორც მასწავლებას, მაგრამ არ ხართ ღირსი ამსახელის, რადგან როცა წერდი, არ ფიქრობდი, რომ სოფლის უხუცესებს აყენებდი შეურაცხყოფას. ხალხს, რომელსაც დიდი დამსახურება აქვს ჩვენს ცხოვრებაში. შენ ხარ უღირსი ადამიანი, ამ საქციელის გამო ახლა საჯაროდ სოფლის მოსახლეობის წინ მოიხდი ბოდიშს. ბოდის გიხდით ყველას, ვაღიარებ ჩემს შეცდომას. შენ ხარ ნაძირავა. მადლობა უთხარი ეს ვიდეო ერთ-ერთმა ადგილობრივმა გადაიღო და მერე მოსახლეობაში გაავრცელეს იმის საჩვენებლად, როგორ იხდის მასწავლებელი საჯარო ბოდიშს. ადგილობრივები, რომლებიც ამ ფაქტს შეესწრენ, დღესაც დარწმუნებული არიან, რომ ახალგაზრდა პედაგოგმა უღირსი საქციელი ჩაიდინა. ეხაც უნდა მოიხადა ბოდიში, ასეთი უზრდელობა არ შეესაბამება მასწავლებელს. მოინანია შეცდომა, მისთვის ზედმეტი არავის არაფერი უთქვამს. მისი ყოფილი მოსწავლე ჩვენმა თანასოფლელმა ბიჭმა გაიტაცა, მაგრამ გოგომ უარი თქვა დარჩენაზე და დააბრუნეს ოჯახში. ამ ფაქტის გამო კი მასწავლებელმა მთელი სოფელი გალანძღა, მათ შორის უხუცესები. შესაბამისად მოიხადა ბოდიში კიდეც. კი იყო მცდელობა ფიზიკური ანგარიშწორების, ეს ბუნებრივია. გაბრაზებული იყო ხალხი, მაგრამ აქამდე არ მივიდა საქმე. ჩვენ ამას არ დაუშვებდით. აი ვიდეოც არის დასტური, რომ მას ფიზიკურად არავინ გასწორებია. დიახ, ეს ვიდეო გავრცელდა და ბევრმა ადამიანმა ნახა მისი ბოდიშის მოხდა. მომხდარის გამო ჰამიდ სადეხლი უკვე 5 საათზე მეტია გარდაბნის პოლიციაში იმყოფება. თუმცა როგორც მან მთავარს განუცხადა, მისთვის გაუგებარია რის საფუძველზე დაიბარეს полиციაში. ეს გაუგებარია მისი ახლობლებისთვისაც. Сестра ничего не сказала мне. Мне только сообщили, что гамит милиция находится. Иду узнаю. სოფელ ქაფანახში სკოლის პედაგოგის საჯარო გაკიცხვას Facebook პოსტის გამო აპროტესტებენ სამოქალაქო აქტივისტები. მათი აზრით დაუშვებელია ადამიანი აზრის საჯარო გამოხატვისთვის იდევნებოდეს. შეურაცხყოფა მიაღენეს და ვიდეო გადაუყეს ამ ბიჭის რო ბოდიშს ახდენს და ბოდიში ხდენს და იმას შეურაცხყოფას იყენებენ და ეს ვიდეო გაავრცელეს სოციალურ ქსელების მეშვეობით. ან ჩემი ეს ვაფშე დაუშვებელი რამეა, ვაფშე არ შეიძლება არამშრომლობა კომქართლია, შედაქართლია, ეს საერთოდ ცოდი რაღაცა. მე ეს ბიჭი არის თითქმის ჩემი ტოლი, ჩემი მეგობარია, ცოტა სხვანაირად ფიქრობს რა, ანუ კრიტიკული აზროვნების ადამიანია. ხო და ის ვიღაცებს არ მოეწონა. ის საქმე მგონი გაჟღერებული, რაც გაჟღერდა საქმე, ეს არის მიზანმიმართლებით გაკეთებული. თორე ის საქმე შეიძლება ისე დაფარულიყო ვაფშე, არავინ ვერ მიხვდებოდა საქმეს, მაგრამ ვიღაცებს ეს იყო, ასე ვთქვათ, ერთი მიზეზი რომ ეს ბიჭი აქტიურია, რაღაცებს წერს, აკრიტიკებს, რომ დაამშვიდო, ანუ გააჩვენონ ეს ბიჭი. მასწავლებელი გამოიყვანეს გაკვეთილის პროცესში სკოლაში გარეთ და ამაში პირდაპირ ჩართული იყო სკოლის მასწავლებლები, დირექტორი და საკრებულოს წევრი, რომელიც არის იმ სოფლიდან. ეს იყო ესე ვთქვათ საზოგადოებრივი შეურაცხყოფა ჰამიდის მიმართ და ეს აბსოლუტურად ჩვენთვის არის მიუღებელი და ჩვენ ვიტყობთ იმას, რომ ამასთან დაკავშირებით სახელმწიფომ გააკეთოს ის, რაც არის საჭირო და რაც იქნება უკეთესი. ადრეული ქორწინება არის პრობლემა ჩვენს თემში, ასევე სხვა თემებშიც შეიძლება შეხვდეს ასეთი შემთხვევა და ამის მიმართ ამას ეწინააღმდება ყველა, მათ შორის ჩემი მეგობრებიც, მამაჩემიც, ბიძაჩემიც და ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუ 5-10 ამას არ ეწინააღმდება, ეს იმას არ ნიშნავს, რომ არავინ არ ეწინააღმდება. უბრალოდ ისინი ყველა, ვინც ეწინააღმდება, მათ არ აქვს საშუალება, რომ ხმა ანუ მისცეს და ან რაღაცა პროტესტი გააკეთონ, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ არ ვეწინააღმდებით ჩვენ. ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა, იმიტომ რომ ძალადობა და ასეთი ქცევა არ შეიძლება არც ერთი ადამიანის მიმართ. ამის მიმართ ძალიან მკაცრი და სერიოზული რეაქცია უნდა ჰქონდეს საზოგადოებას, ასევე სახელმწიფოს. ჰამიდ სადიხლის მეგობრებისა და სამოქალაქო აქტივისტების აზრით ეს ფაქტი არ უნდა დარჩეს რეაგირების გარეშე. ისინი მოითხოვენ, რომ მასწავლებლის ასეთი მორალური ზეწოლის გამო ყველა მაგოს პასუხი და პოლიციაში ამ საჯარო განკითხვაში მონაწილე პირებიც გამოიკითხონ.
ანაკლიის სპორტის ბედი ხვალ გადაწყდება საღამოს 6 საათამდე მამუკა ხაზარაძემ უნდა იპოვოს ინვესტორი, რომელიც პროექტში $400 მილიონ ჩადებს. ბიზნესიდან პოლიტიკაში წასული ბანკირი ამტკიცებს, რომ ასეთი ინვესტორები ყავს, მაგრამ მაინც არ არის დარწმუნებული ანაკლიის წარმატებაში. უფრო სწორად კი ქართული ოცნების ხელისუფლების სურვილში განხორციელდეს სტრატეგიული პროექტი. საკუთარ პოზიციებს არასაჯაროებს არც ხელისუფლება კომისია, რომელსაც პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს, გადაწყვეტ ჩამოართვას თუ არა ხაზარაძის მშენებლობის უფლება და საბოლოოდ ვის ხელში გადავა ანაკლია. გახარიას იმედი მე არა მაქვს და ღმერთმა დამიფაროს, რომ გახარიას იმედზე იყოს ჩვენი ქვეყნის მომავალი. გახარიას არ ენდობა, თუმცა ხაზარაძის ბედი ახლა პრემიერის ხელშია. დროის ათვლა უკვე მიდის და ზუსტად 20 საათში ხელისუფლებამ უნდა გადაწყვიტოს ანაკლიის სპორტის მშენებლობის უფლებას ხაზარაძეს ჩამოართმევენ თუ კიდევ ერთ შანსს მისცემენ. ხვალ საღამოს 6 საათამდე ანაკლიის კონსორციუმმა მაია ცქიტიშვილის სამინისტროში უნდა მიიტანოს ორი დოკუმენტი, რომელიც 400 მილიონიანი პორტის სასაშენებლად აქვს და მამუკა ხაზარაძეს მზად არის საკუთარი კაპიტალი პორტში გაზარდოს. კომპანიას წარდგენილი ყავს ორი ინვესტორი, კვალიფიციური, საკმაოდ დიდი, ძალიან სტრატეგიული და შესაბამისად დაველოდებით პასუხს ხელისუფლებისგან და რეაგირებას. ანუ რეალურად ეს თხა არსებობს და ახლა ჯერი არის ხელისუფლებაზე სწორად გავიგე. რა თქმა უნდა. რომ შეგიძლიათ გითხრათ ინვესტორები ვისეჭება. ვერ გეტყვით, მაგას დაასახლებს კომპანია, როცა დადგება მაგის დრო. მამუკა ხაზარაძე ამტკიცებს, რომ ორი ინვესტორი უკვე ჰყავს, ვინც პირველი ქართული ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობას დააფინანსებს. არის თუ არა მათ შორის ბრიტანული მერიდიანი, რომელიც მთავრობამ ბადის სამოწურვამდე ბევრად ადრე დაიწუნა, ლელოს ლიდერი არ აკონკრეტებს. კარტებს ბოლომდე არ ხსნის ხელისუფლება და სიურპრიზად ტოვებს ვერდიქტს, რომელსაც მთავრობა ხვალ ანაკლიის სპორტთან დაკავშირებით გამოიტანს. თუ ინვესტორი საკუთარ ვალდებულებებს ვერ ასრულებს, სახელმწიფო შეუძლია გაუხანგრძლივოს ვალდებულებების ასე ვთქვათ შესრულება, რაც აქამდე არაერთხელ მომხდარა, ასევე ალტერნატივას, რა თქმა უნდა, თეორიულად წარმოადგენს ხელშეკრულების შეწყვეტა, თუმცა ეს ყველაფერი წარმოადგენს დამატებითი გადაწყვეტილებას. ანაკლიის კონსორციუმში ბოლომდე არ ამბობენ, აქვს თუ არა ყველა დოკუმენტი მზად, თუმცა რჩება განცდა, რომ პორტის მშენებელი კომპანია ვადის გადაწევას კიდევ ერთხელ დაელოდება. ხაზარაძის კომპანია ხელისუფლებას თხოვს, რომ მოიზიდოს და არ დააფრთხოს ინვესტორები, რომლებიც ფულს პორტის მშენებლობაში ჩადებენ. ჩვენ ვთვლით, რომ ეხა არის ასე თქვა ბურთი მთავრობის მხარეს და მთავრობამ უნდა დააფიქსიროს ამ კონკრეტულ წინადადებასთან დაკავშირებით, რომელიც ასევე არის ზოგადი, ანუ არა მარტო კონკრეტულ თარიღს 15-ს ან კონკრეტულ ინვესტორს თუ დოკუმენტს, წარსადგენ დოკუმენტს ეხება, არამედ ზოგადად ასე თქვა პროექტის გარშემო ხედვას შეეხება, აქედან გამომდინარე მათი მხრიდან ჩვენ ეს კონკრეტული პოზიცია მათი არ მოგვისმენია. მილიარდნახევრიანი პროექტის მშენებლობის პირველი ეტაპი 2020 წელს უნდა დასრულებულიყო, თუმცა რაბედი ეწევა საქართველოსთვის უმნიშვნელოვანეს პროექტს ამ დრომდე გაურკვეველია. სავარაუდოდ ხვალ ინფრასტრუქტურის სამინისტრო გადაწყვეტილების მისაღებად დოკუმენტებს საბჭოს გადაუგზავნის, რომელსაც პრემიერი გახარია ხელმძღვანელობს. ავიატორები ეკონომიკის მინისტრს უპირისპირდებიან 15 წლის წინ დაწყებული დავა ახლა უკვე მრავალ მილიონიან საქმედ არის ქცეული. საქმე ეხება თბილისის საერთაშორისო აეროპორტს, რომელიც 2005 წელს ისე გადაეცა ინვესტორს, რომ ავიატორები მოტყუებულები დარჩნენ. ეკონომიკის სამინისტრო უარყოფს ამ პროცესში ამჟამინდელი მინისტრის მონაწილეობას, თუმცა არსებობს სწორედ ნათია თურნავას ხელმოწერილი დოკუმენტი, რომელთაც ის პირდება ავიატორებს აეროპორტის პრივატიზებაში მონაწილეობის უფლების მინიჭებას. ნათია თურნავას როგორც მინისტრის შესაბამისად მოუწევს პასუხის გაცემა. ვეტერანი მფრინავები ეკონომიკის მინისტრის წინააღმდეგ დავას სასამართლოში იწყებენ. ხალხი, ვინც მთელი ცხოვრება ქართული ავიაციის განვითარებას შესწირა, ამტკიცებს, რომ თბილისის საერთაშორისო აეროპორტის აქციები ნათია თურნავამ მოტყუებით გააცხვესა და მფრინავები წილის გარეშე დატოვა. საქმე ეხება 2004 წელს, როდესაც თურნავა ეკონომიკის მინისტრის პირველი მოადგილის პოსტს იკავებდა. ქალბატონმა თურნავამ იცოდა, რომ არსებობს სააქციო საზოგადოება და 51% ჩვენია. და ეხლა არის მინისტრი. ამბობს არ ვიცოდი, როგორ არ იცოდი, რომ 2-3 წლის ადრე იყო 51% იყო ჩვენი. ეხლა ქალბატონმა თურნავამ არ იცის, ყველაფერი კარგად იცოდა. ჩვენ უჩივეთ ეკონომიკის სამინისტროს, ეხლა ქალბატონი თურნავა არის მინისტრი, ესე იგი გამოდის ქალბატონ თურნავას წინააღმდეგ იქნება სარჩელი გამოდენება. ნათია თურნავას როგორც მინისტრის შესაბამისად მოუწევს პასუხის გაცემა. აქ არის ავიატორები ითხოვენ საკუთარი უფლებების აღდგენას იმ სააქციო საზოგადოების პირობებში, რომელიც დაარსებული იყო და რომლის გამოც აი მოტყუებით
ჩამოართვეს მათ ეს ქონება და გადასცეს სხვას. დღევანდელი ჩვენი ხელისუფალნი ხშირად, როდესაც ამ თემაზე წამოვჭერთ ხოლმე საკითხს, ხელს იშვერენ წინამთავრობისკენ და ამით პოლიტიკურ პასუხისმგებლობას იცილებენ. მე მინდა ხაზგასმით აღვნიშნო, რომ წინა ხელისუფლების მიერ დადებული ხელშეკრულების ვადა ამოიწურა 2 წლის წინ. ამ მთავრობამ შესაბამისად დაუდო ახალი ხელშეკრულება, გააგრძელა რა ურთიერთობა არსებულ კომპანიასთან და ჩვენ გვაინტერესებს რა პირობები შეიცვალა. ვეტერანი მფრინავების ბრალდებებს ეკონომიკის მინისტრმა ცრუ უწოდა. საგანგებო განცხადებაში ნათია თურნავა წერს, რომ თაღლითობა არ ჩაუდენია და არც მფრინავების საქციები გაუზღვისებია. ნათია თურნავას არანაირი მონაწილეობა არ მიუღია თბილისის აეროპორტის კერძო ინვესტორისთვის გადაცემის პროცესში, რომელიც 2005 წელს განხორციელდა. მეტიც, ის ამ დროს საერთოდ არ მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში. ეკონომიკის მინისტრი ამ განცხადების შემდეგ მძიმე მდგომარეობაში აღმოჩნდა. ვეტერანმა მფრინავებმა გაასაჯაროვეს ნათია თურნავას ხელმოწერილი წერილი, რომელიც 2004 წლით თარიღდება. წერილში ნათია თურნავა ნამდვილად წერს მფრინავებს, რომ აეროპორტის გასხვისების წინ ინფორმაციას მიაწუდის, თუმცა ეს პირობა დაირღვა. მაშინდელი პირველი მინისტრის მოადგილე, რომელმაც მიწერა ამ ადამიანებს წერილი, რომ ის ჩააყენებდა საქმის კურსში, როცა იქნებოდა პრივატიზების მომენტი, მან არაფერი ეს პირობა არ შეასრულა. დღეს გადის უარზე, რომ არ ყოფილა ესეთი წერილი, თქვენს ყველას გექნებათ საშუალება, რომ გადაიღოთ ეს წერილი და დღეს ეს ხალბატონი არის ეკონომიკის მინისტრი. ეს ადამიანები, რომლებმაც პრაქტიკულად შექმნეს ქართული ავიაცია, კომპენსაციის გარეშე დატოვეს პრაქტიკულად და არიან 22 ლარიან კომპენსაციაზე. აღიძვრება თუ არა ეკონომიკის მოქმედი მინისტრის წინააღმდეგ საქმე ჯერჯერობით უცნობია, თუმცა მოტყუებული ავიატორები საბუთებს უკვე ამზადებენ და ისინი არაპირებენ ნათია თურნავას მურით ტყუილზე თვალის დახუჭვას. დაუცხოეთის ახალი ამბები კატალონიის სეპარატისტული ხელისუფლების ლიდერებს პატიმრობა მიესაჯათ. ესპანეთის სასამართლო 4 თვიანი მსჯელობის შემდეგ რეგიონის მთავრობის წევრებს 9-დან 13 წლამდე პატიმრობა შეუფარდა. მათ შორის დაპატიმრებულია კატალონიის ყოფილი ვიცე-პრეზიდენტი ერიol ხინკერა, 17 წლიანი სასჯელი ემუქრება რეგიონის ყოფილ ლიდერს კარლეს პუჯდემონს, რომელიც ამ დრომდე თავს ბელგიას აფარებს. ესპანეთის უზენაესი სასამართლოს გადაწყვეტილებას პროტესტი მოყვა ბარსელონაში, სადაც მოსახლეობა ქუჩაში გამოვიდა. 2017 წელს კატალონიის დამოუკიდებლობისთვის ჩატარებული რეფერენდუმის გამო ესპანეთის მთავრობამ რეგიონალური ადმინისტრაცია დაითხოვა და 25 ადამიანის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო. სირიის ქალაქ რასალაინში თურქეთის ავიაერიშებს ერთი ჟურნალისტი ემსხვერპლა, 8 მძიმედ დაშავდა. ადგილობრივების განცხადებით დაშავებული ჟურნალისტების მდგომარეობა უკიდურესად მძიმეა. ცნობილი ხდება, რომ სირიის ხელისუფლებამ ქურთების დასახმარებლად სირიის შეიარაღებული ძალები გაგზავნა. ბოლო რამდენიმე დღის განმავლობაში სამხედრო მოქმედებებს 100-ზე მეტი მშვიდობიანი მოქალაქე ემსხვერპლა. თურქეთის პრეზიდენტის გადაწყვეტილებით საბრძოლო მოქმედებები არ შეწყდება ქურთი ტერორისტების სრულ განადგურებამდე. ბრიტანეთის პარლამენტის ახალი სესია ტრადიციულად დედოფალმა გახსნა ელისაბედ მეორე სიტყვით გამოვიდა და პრემიერ-მინისტრს კიდევ ერთხელ შეახსენა, რომ ევროკავშირის დატოვების ბოლო ვადა 31 ოქტომბერია. დედოფალმა საკანონმდებლო ორგანოს 22 ახალი სოციალური კანონპროექტით წარუდგინა. ელისაბედ მეორესთან ერთად პარლამენტს მისმა ვაჟმა უელსის პრინცმა ჩარლზმა მიმართა. მისი განცხადებით დიდი ბრიტანეთს სჭირდება საერთაშორისო ორგანიზაციებთან თანამშრომლობის ახალი სქემა, რომელიც ეკონომიკის მდგრადობას გააუმჯობესებს. ქართულმა კალათბურთელმა გოგა ბითაძემ ინდიანა პეისერსის საღამოში მიიღო მონაწილეობა და როგორც გუნდის ახალწეული და დებიუტანტი გულშემატკივრების წინაშე სასაცილო ფორმაში გამოწყობილი სიმღერით და ცეკვით წარსდგა. მსგავსი ტიპის წვეულებებს NBA-ის კლუბები ყოველ წელს აწყობენ. ბითაძე იაპონური კომპანიის ცნობილი თამაშის სუპერ მარიოს გმირ მარიოს ფორმაში იყო ჩაცმული და კრისტინა აგილერას სიმღერა შეასრულა. ბითაძის შესრულება და კოსტუმი საუკეთესოდ დასახელდა. ასეთი იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე თქვენ წინ ხამის მთავარი გელოდება, ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ახლა